ჩვენ ან რამდენ არა რამდენიმე არა სადღაც 100 ადამიანმა მივმართეთ კინოაკადემიას და ვთხოვეთ მას რომ დაიფიქსირებინა თავისი პოზიცია აი ამ კრიზისთან დაკავშირებით. და აკადემიამ გვითხრა რომ ჩვენს წარმოადგენს დიდ ჯგუფს, გვითხოვა დაგვეწერა ჩვენთან, ну, ჩვენ თვითონვე დავწერთ ეს განცხადება და გვითხოვეთ გამოქვეყნება. და უბრალოდ საქმე იმაში არის, რომ აკადემია ძალიან ესეთი ძველი მოუქნელი ორგანიზაცია არის, 300 წევრი ყავს და სასაცილო ის იყო, რომ აკადემიამ კი გამოაქვეყნა ეს განცხადება, რომელსაც უამრავი კინემატოგრაფისტი აწერს ხელს, მათ შორის აკადემიის წევრები და არაწევრები, თუმცა კინო აკადემიამ მოიშორა პასუხისგებლობა და თქვა, რომ შეიძლება ჩვენ არ ვეთანხმებოდეთ, შეიძლება აკადემია და მისი საბჭო არ ეთანხმებოდეს ამ განცხადებას, თუმცა ვაქვეყნებთ თხოვნის გამო. Ну, ძალიან მარტივი რამ წერი ამ წერილში და ამას აწერს როგორც თქვი, უამრავი კინემატოგრაფისტი, ახლა ზუსტი ციფრი არ მახსოვს. ხო, ბოლოს რომ ნახე 500 მეტი ხელმომწერი ხარ. და ღია იყო ეს ხელმომწერი. Да, ვითხოვთ ძალიან მარტივს, რომ დაისაჯონ, ვინც მოძალადეები ძალოვანი სტრუქტურებიდან და რომ ჩატარდეს ხელახალი არჩევნები, რომ წინა არჩევნები გაყოფდა როგორც ძალიან ხარტია. ხო, აი ეს ამას ითხოვს და ვითხოვთ რომ ასევე რომ კინოაკადემიას და სხვა მსგავსმა ორგანიზაციებმა, რომლებიც წარმოადგენენ კულტურას, დაგმონ ის რაც ხდება, ის ძალადობა, რასაც სახელმწიფოს ჩადის მისი მოქალაქეების წინააღმდეგ. სალომე, როგორ უყურებ თვითონ ამ პროცესს? არაერთხელ ვახსენე, რომ ყველა სფეროს წარმომა თითქმის არ დარჩენილა, ხო, ამ მიმართულება, რომლის წარმომადგენელმაც არ გამოთქვა თავისი პროტესტი და ყველას როგორ შეეხო ეს ყველაფერი, ხო, სახელოვნებო სფეროს განსაკუთრებით ექიმები არიან ქუჩაში გამოსულები, ხვალ კიდევ უფრო დიდი მასშტაბი იქნება ამ პროტესტის, იმიტომ რომ აი ეს ჩამონათვალს გადავხედე, არ ვიცი, ქონდა თუ არა სოციალურ ქსელში შესაძლებლობა, რომ გენახა, მეზღვაურებიც გამოდიან ქუჩაში ბათუმში, აბსოლუტურად ყველა ღვინის სფეროს წარმომადგენლები, ღვინის ამ მიმართულების წარმომადგენლები ასევე. როგორ ფიქრობ, აი რატომ შეიძლება ინა ასეთი მასშტაბი პროტესტმა, აი რა გახდა ყოველასთვის საგრძნობი და ღია, რა პროცესთან გვაქვს საქმე დღეს ჩვენ ქვეყანაში? ყოველთვის საგრძნობი და ყველაზე თვალსაჩინო, აი ყველაზე თვალსაჩინო რაც არის, ეს არის ის, რომ ყველგან არის პოზიცია და არსადარ არის სამართალი. ყველაზე თვალსაჩინო რა არის, 500 ადამიანი დაკავებული. თვალსაჩინო ხედავთ ამას, რომ ეს ადამიანი 300 ადამიანის ნაცემი, მათგან 80 ისე რომ დაჭერდა ჰოსპიტალიზაცია, ახლა რამდენიც მე ვიცი და არც ერთი ნული სამართალდამცავ ჭყარებში ძალოვანი, ალბათ უფრო სწორი ტერმინი არის აქ, არის დაჟე ნული. და ეს არის იმდენად თვალსაჩინო, რომ შეუძლებელია ეს არ დაინახო. ეს არის შემიძლია ერთ-ერთი რის გამოც აი ამ ხელა ეს პროტესტი კიდევ უფრო და უფრო მეტად იზრდება. მეორე სიმხრივ, რაც არის საწყისი ამ პროტესტის, ეს არის შეჩერება იმისა, რაც თვითონაც ჩვენ თითოეული მოქალაქე ვიხწოვდით, მივისწრაფოდით მთელი ჩვენი ცხოვრების განმავლობაში. 30 წელი, ხო, საქართველოს დამოუკიდებლობის შემდეგ მეტი 33 წელი, მთელი ცხოვრება ყველა თითოეული მოქალაქე, უმრავლესობა მოდი ესე ვთქვათ, მივისწრაფით რაღაცისკენ და ჩვენ ეგრეთ წოდებული ხელისუფლება გვეუბნება, რომ არა, ახლა აქ ამას აღარ გავაკეთებ. მე აღარ მინდა ამ წუთას ევროინტეგრაცია და ევროპა ჩვენთვის აშშია, ეს გვარცმავს ქართულობას. აი ეს ჭრა, აი ამ ჩვენ იდენტობის ჭრა, რა ვიცი, იდენტობის ჭრა არის ეს, თავისთავად იწვევს ძალიან ბუნებრივ რეაქციას და გაბრაზებას. ეს მეორე და მესამე ის, რომ არჩევნები, რომელიც არის ყველა მოქალაქის რა ვიცი უფლება, ფუნდამენტური უფლება, მოიპარა ერთმა კონკრეტულმა ჯგუფმა, რომელიც აღმოჩნდა, რომ არის აბსოლუტურად მოძალადე, კრიმინალური დაჯგუფება. კი ბატონო, და სხვათა შორის სალომე, ყველა სფეროს წარმომადგენლის პროტესტი და მათი სიტყვა ძალიან ხმამაღლა ისმის, მაგრამ გამოვყოფდი საჯარო მოხელეების მიმართვებს იმ ადამიანების, რომლებმაც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს ამ პროცესში, ხო, ჩვენ ვიცით, რომ უზარმაზარი სამუშაო გაიწია წლების განმავლობაში, რომ მომხდარიყო, თუნდაც აი საკანონმდებლო სხვადასხვა სფეროებში დაახლოება ევროპულ სტანდარტებთან, ანუ დაახლოებაზე არის საუბარი და ეხლა ყველა ამ ადამიანს, რომელმაც წლები შეალია ამ საქმეს, ეუბნებიან, რომ
რომ ეხა ჩვენ მოდი გავჩერდეთ ვითომ სანდო იყოს ქართული ოცნების სიტყვა და რუსულ კანონზე რაც იკადრეს იმის შემდეგ თუ რამეა დასაჯერებელი არ ვიცი და 2028-ში გავაგრძელოთ და აი ჩვენ რომ ვიტყვით მე 30-ში შევიდეთ ევროკავშირში სრულია და არასარწმუნო ხელისუფლების საუბარი საზოგადოებასთან და პასუხი ალბათ სწორედ ის არის რასაც ჩვენ ხედავთ ამ დღეების განმავლობაში და რასაც ნახავთ ხვალაც როდესაც კიდევ უფრო დიდი მასშტაბი იქნება სფეროების მიხედვით ამ პროტესტის. კი, თქვენ ძალიან სწორად ახსენეთ სიტყვა სანდოობა. რაც დღეს ჩანს, ეს სრულიად თვალნათლივ, არ არსებობს არანაირი ნდობა სახელმწიფოსი და სახელმწიფო ინსტიტუციების. არ არსებობს ნდობა პოლიციის, წარმოიდგინეთ, როდესაც მოქალაქე არ ენდობა პოლიციელს და არათუ არ ენდობა, არამედ მისი ეშინია. აი ესეც ალბათ არ ვიცი 90-იან წლებში იყო, მას შემდეგ მე არ მახსოვს ესეთ შემთხვევა. როცა მოქალაქეები, მართალი მე მართალი გითხრათ, ქუჩაში რომ დავდივარ, განსაკუთრებით ღამე ვიხედები აქეთ იქ და ფიქრობ ვინმე არის აქ ნიღბიანი თუ პოლიციელი ხო არ არის? რომ თხილად ვარ ვიღას აკაკუნებს, არა, თუმცა მე ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეა. ეს გაზის კაცების ცნობილიც ამბავი სოციალურ ქსელში რომ ყველა ეგრეთ წოდებული გაზის კაცი და ქალი როგორი საშიშია ხო და ასოცირდება მოტყუებასთან და ისევ ტყუილის გზით კარის გაღებასთან და შემდეგ ნებისაწინააღმდეგო სხვათა შორის გამოკითხვაზე წაყვანის პროცესი ადვოკატის არ დასწრება ამაზე საუბრობენ ძალიან ბევრს ისევ და ისევ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლები და წარმოიდგინეთ უწყება პოლიცია ან სასამართლო რომელიც ჩვენი გადასახადებისგან იღებს ხელფას ჩვენი გადასახადებით ფინანსდება თითოეული მოქალაქის ის ხდება საშიში და უსამართლო წარმოიდგინეთ აი როგორ შეურაცხყოფა არის ეს თითოეული მოქალაქის როგორ დამამცირებელია ისინი ჩვენს ფულს ჩვენს გადასახადს იყენებენ და მოქმედებენ მოქალაქეების წინააღმდეგ კი ბატონო და სალომე რა უნდა იყოს ისევ და ისევ პასუხი მე ვახსენე ფართო მასშტაბიანი პროტესტის სრული ჩართულობა აქამდე რო არ წარმოგვედგინა ისეთი სფეროების წარმომადგენლების ხო დღეს იყო არაერთი ხუმრობა სოციალურ ქსელში IT ტექნოლოგიური სფეროს წარმომადგენლებთან რომ მთელი დღე გადაადგილდებიან რაღაც ლეპტოპების და კომპიუტერების გარეშე ქუჩაში ეს ადამიანები და ეს უკვე დიდი მიღწევაა მათი ამდენი ხნით ჩამოშორება ტექნოლოგიებისგან ყველა გამოდის და ხო როგორც აღნიშნეთ იმდენად თვალსაჩინოა ეს რომ შეუძლებელია არა მოიღო ხმა იმაზე რაც ხდება ქვეყანაში რა იქნება პასუხი დღეს ხვალზეგ და შემდეგ დღეებში პასუხი ხალხის მხრიდან ან ამას ამბობთ რა თქმა უნდა ანუ ჩვენი მეგონი პასუხი ძალიან ნათელი ეს არის მეტი და მეტი ადამიანი გამოვა ქუჩაში მეტი და მეტი ადამიანი სხვადასხვა შეიძლება მოზარდოს სხვადასხვა ბერკეტი რომ ეს ქვეყანა დაიბრუნოს შეუძლებელი ეს უკვე შეუქცევადი პროცესი არის ამას არ არსებობს ეს რომ ხალხმა უცებს თქვა რომ რაღაცა პატარა კომპრომისი მიიღოს ხელისუფლებისგან რომელიც ისედაც არ მოდის და ფასო ხო, ნუ აი შეგვიძლია დაუბრუნდეთ ჩვეულებრივ ცხოვრებას. აქ ძალიან დიდი გარდაქმნა გჭირდება, ძალიან მნიშვნელოვანი დიდი ნაბიჯის გადადგმა და შეცვლა იმ სიტუაციის, როდესაც მართლმა პარტიამ მოკვარა ქვეყანა. ანუ შეუძლებელი რომ ეს ხალხი ესე გადაყლაპოს აი ამ ხელა შეურაცხყოფა რეალურად და უზურპაცია ძალაუფლების. დიდი მადლობა პროცესი გაჩერდეს. კი ბატონო. დიდი მადლობა სალომე, მადლობას გადაგიხდი კიდევ ერთხელ დაგემშვიდობები რეჟისორი კინოდო